დღეს სტუდენტების 85%-ზე მეტი განათლებას იღებს ქვეყნის დედაქალაქში, თბილისში, რაც არის პრობლემური ოლენა სხვადასხვა თვალსაზრისით, მათ შორის აქაც პრობლემურია ყველაფერი მიგრაციის თვალსაზრისით არსებული მდგომარეობა იწვევს ახალგაზრდების ჭარ მიგრაციას რეგიონებიდან დედაქალაქში და ამ კუთხითაც უნდა შევხედოთ რა თქმა უნდა ამ პრობლემას და გამოწვევას ვფიქრობთ რომ ამ კუთხით არის შესაძლებელი მდგომარეობა დედაქალაქში ხშირია ფაკულტეტების დუბლირება რაც ვფიქრობთ რომ არის ერთ-ერთი გამოწვევა და ერთ-ერთი პრობლემა მაგალითად თბილისი რომ ავიღოთ თბილისში 4 სხვადასხვა სახელმწიფო უნივერსიტეტში მოქმედებს იურიდიული ფაკულტეტები. ასეთ პირობებში ისედაც წირია რესურსი, მათ შორის საკადრო რესურსი, ინფრასტრუქტურული რესურსი. ბუნებრივი ასეთ პირობებში, მაგალითად რო ავიღოთ განვითარებული ქვეყნები, ძალიან ხანგრძლივი აკადემიური ტრადიციებით, იქაც კი უჭირთ ერთ ქალაქში, ერთზე მეტ სახელმწიფო უნივერსიტეტში ერთ და იგივე ფაკულტეტის არსებობა, ხო? ჩვენ შემთხვევაში რა თქმა უნდა ამას არავითარი რაციონალური გამართლება არ აქვს და ვფიქრობთ რომ ამ პრობლემასაც უნდა შევხედოთ სათანადოდ და საჭიროებს ეს ყველაფერი გამოსწორებას.